მე ქალის თმების სურნელის მსგავსად ვეტრფი მოხნული მიწის ოხში ვარს. ამიჩქამდება სისხლი ველური და ვაჟკაცური ლექსი მომშივა. მე ქალის თმების სურნელის მსგავსად მათრობს სიმინდის ულვაშის სუნი. ლექსის სათქმელად რომ ვემზადები ვარ ოჯალეშით გულდასისხლული, მე მხოლოდ მისი სახელი მიყვარს, ვისაც ცხოვრება ამგვარად მიხავს და მხოლოდ მისი ცეცხლი მედება, ვისაც ასე სწამს შემოქმედება.